Tolbilta, da, განსახლების სამინისტროსთან აფხაზეთიდან და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთიდან დევნილებმა პარტიამ მომავალი საქართველოს ლიდერთან გიორგი ლაღიძესთან ერთად საცხოვრებელი ფარტის უზრუნველყოფის მოთხოვნით აქცია გამართეს. მონაწილეები შიმშილობის გაგრძელებას იქამდე აპირებენ, ვიდრე მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. ერთი კვირის წინ დევნილებმა სამინისტროს განცხადებით მიმართეს. Sășoaleba agara guacs, scovrebui seule pirobebi da, vitrot part, tavșe zapart. Uge, beream din etelzavi, atuibim. Atuibim, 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 atuibim,